2008 წელი ბუქარესტი, 2010 ლისაბონი, 2012 ჩიკაგო, საქართველოზე ნატოს მიერ მიღებული დოკუმენტები თითქმის იდენტურია. მხარს ვუჭერთ მისწრაფებას, ნატოს კარი ღიაა. საქართველო აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი. 4 წელია ნატოსგან ერთი და იგივე ზოგადი ფრაზები ისმის. თუმცა ასევე 4 წელია ალიანსი საქართველოს ხელისუფლებისგან ადამიანის უფლებების დაცვას, სამართლიან არჩევნებს, თავისუფალ სასამართლოს და დამოუკიდებელ მედიას ითხოვს. საქართველოს განახორციელა დემოკრატიული რეფორმები და მომავალი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები დამატებითი შესაძლებლობა იქნება მისთვის, რათა დაანახოს მსოფლიოს, რომ ის ნატოს დემოკრატიული ღირებულებების ერთგულია. განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა. ეს განცხადება ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე გააკეთა. ჩვენ მივესალმებით ასპირანტ ქვეყნებს, ჩვენ მხარს უჭერთ მათ მისწრაფებას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და ჩვენ გავაგრძელებთ თითოეულ მათგანთან მუშაობას, როგორც ორ მხრივ, ასევე ნატოს ფარგლებში, რომ დავეხმაროთ მათ რეფორმების ბოლომდე მიყვანის საქმეში, რაც საჭიროა ალიანსის წევრობის სტანდარტების დასაკმაყოფილებლად. როგორც გუშინ აღნიშნემ ჯერა, რომ ეს სამიტი იქნება უკანასკნელი სამიტი, რომელიც გაფართოების საკითხს არ ეხება. ნატოს გენერალურმა მდივანმა სოციალურ ქსელებში საკუთარ გვერდზე საქართველოს შესახებაც ისაუბრა. რასმუსენის განცხადებით, ნატოს მოკავშირეები აფასებენ საქართველოს ერთგულებას კავკასიის პრობლემების მშვიდობიანად გადაწყვეტის საქმეში. ბუქარესტის სამიტზე ნატომ განაცხადა, რომ საქართველო გახდება წევრი. დღეს ეს გადაწყვეტილება განმეორებით ითქვა. სამუშაო ჯერ კიდევ შესასრულებელია, რადგან ნატოსკენ გზა არ არის იოლი. მაგრამ საქართველო ერთგული რჩება და პროგრესს აგრძელებს. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს, რომ გააგრძელოს კურსი. 2012 წლის ნატოს ჩიკაგოს სამიტის კომუნიკეში, 2008 წლის ბუქარესტისა და 2010 წლის ლისაბონის სამიტების მსგავსად ჩაიწერა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. რადიო თავისუფლებამ ალიანსის ამ სამივე დეკლარაციას ბლოგიც მიუძღვნა. მაგრამ ვიდრე ქვას მესვრით შემოკეთილო მსაჯულებო, ჯერ ყურადღებით წაიკითხეთ 2012 წლის მაისის ნატოს ჩიკაგოს სამიტის დეკლარაცია. მერე ამ ორ დეკლარაციას ერთად აღებულს შეადარეთ 2008 წლის აპრილის ბუქარესტის სამიტის დეკლარაცია და თუ რაიმე დიდ განსხვავებას აღმოაჩენთ, ქუთაისში მშენებარე პარლამენტის წინ მდგარ ყველაზე მაღალ ხეზე ჩამომგიდეთ. მიმომხილველებისგან განსხვავებით, საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები ჩიკაგოს სამიტზე მიღებულ დეკლარაციას წინ გადადგმულ ნაბიჯად მიიჩნევენ. საქართველომ მიიღო ძალიან მკაფიო სიგნალი ერთი კუთხე და თვისობრივად გადავიდა ახალ კატეგორიაში, ეს არის ასპირანტი სახელმწიფოების კატეგორია, ანუ ის სახელმწიფოების, რომელიც შემდეგი ეტაპი არის უკვე ნატოს წევრობა. ნატო სამიტზე საქართველო გაწევრიანების მაძიებელ ქვეყანად მოიხსენიეს, რომელსაც სხვა ასპირანტ ქვეყნებთან ერთად დიდი წვლილი შეაქვს აისაფის ოპერაციაში.